მივესალმები ჩემს გამომწერებს, მინდა რომ ისევ აი ამ თემას დაუბრუნდე, რაც ყველამ ნახეთ ამაზრზენია, კონსერვატორი კოცების სახე. კონსერვატორი კოცები. როგორ გამოჩნდნენ კონსერვატორი კოცები? აი სკანდალს ვამბობ რა, არაბთა გაერთიანებულ სახელმწიფოთა დედაქალაქში აბუ-დაბში რაც მოხდა. კი, ზარქოას მეგობარ მამაკაცს რაც შეეხება საინის თვითაფში სწავლის გულისთვის რო არის ჩაყუდებული. კოცებო, აი სკანდალს რო დავანებოთ თვითონ თავი რა, ცალი ხელით რო იმას იღებდა რა ქვია, ლაივსთან ფეხით რო შეურაცხყოფას გაყენებდათ, სუპერ ნაცი ბიჭუნა. კაცმა რომ კითხოთ ბიჭო, ხო? კონსერვატორები ხართ და რა ვიცი რა თქვენ ეს არის და ეს ქვეყანა თურმე რელიგიაზე ყოფილა მოწყობილი და რა ვიცი ლამის პირდაპირ ეთერში ლოცვას კი დაიწყოთ და რასთან გვაქვს საქმე მამაკაცებით დაგულაობთ ეს კონსერვატორი კოცები იმაში რა ქვია პაესტკებში გულის ამრევები ხართ მაგარი გულის ამრევები ხართ მაგარი აი კისერში ამოხვენით ბიჭო და ლუსტრაციას ახდენთ უკვე საკუთარი თავის ძალიან სერიოზულად ახდენთ თქვენი თავის ლუსტრაციას ეხლა რა ვიცი ევროპაში ვეღარ დადიან უკვე სანქცირებული ბიჭუნები და გადაწყვიტეს რომ აგერ არ არის ალტერნატივა აგერ დუბაი აგერ აბუ-დაბი აგერ არაბული სამოთხეები რაც არის წავლიან იქ დახარჯავენ ფულს რა პრობლემა არის რა ვერ მოიძებნება არ იქნება საშუალება თუ რა მოიძებნება გამოჩნდება მოინახება არანაირი პრობლემა არ არის მიეხედება კაცო თემას ფუ თქვენი დედავატირე თქვენი ეს ძივებიანი კაცი რო ხავთ გვერდზე და ერთთან ბავში რო ხართ და დრამებს რო დგამთ მაგ ბუბუნა ბიჭები ცისფერთვალება ლინზებში რა პოზებში იჩიტებით მაგის დედავატირე და ამას გიყურებთ მთელი ქვეყანა თქვენ გონიათ რომ ვერავინ ვერ გიყურებთ მაგრამ ამას ყველა უყურებს და მე გამოხვალთ და ღმერთზე ილაპარაკებს და ბიბლიაზე ილაპარაკებს და ამ კამელეონის ფორმაში გადაცმულ ყანდურებს ჩაეხუტებით მაგის დედავატირე როგორ შეიძლება თქვენ მისაღები იყოთ მთელი ერისთვის ყველა გიყურებთ თქვენ ეჭვი არ შეგეპაროთ იმაში რომ ყველა გიყურებთ აბსოლუტურად ყველა გიყურებთ არჩებით შეუმჩნეველი არჩებით მე უბრალოდ გული მტკივა რომ აი კაცი შვილი არ არის გამოვიდეს და ყველაფერს თავის სახელი დაარქვას რა ეს ნანუკა ჟორჟოლიანი წერდა ნაციონალური მოძრაობის დედამთავარი რომ ესე იგი ისო ჩვენიო მეტრაკე არისო და კოცების მეტრაკე არ არისო ხედავთ რა ხდება ამათ პოლიტიკურ დისკუსიაში რაზე მიდის პრობლემა აი ხა ბატონი წერს ის ხშირად გისმენო და არც პოზიცია და რამე ალტერნატივაზე მე ვისაუბრეთ ჩემო კარგო ალტერნატივა მხოლოდ და მხოლოდ შეიძლება აღმოჩნდეს იმაში რომ ხალხი წამოდგეს ფეხზე და ეს ნაგვები გაყარონ ამათ აწყობთ ესეთი სიბინძური აი ესეთი ბუბუნა ბიჭები კოცები არიან ზეგარყვნილი არსებები თქვენ არ იფიქროთ რომ კოცები ასეთი ზიზღით რატო ხარს რა ვიცი ბიჭო აბა ბესო მიწერს ახლა სახელის და გვარის დაწერასაც ვერ ბედავს ტიპი რა აი რა უნდა ველაპარაკო ახლა ამას რავი ამას რო შეხედოთ სიყვარულია ყველაფერს და მაშინ თუ სიყვარულია წაი და ჩაეხუტე ზარქუას შენი დედაც მომტყან და გაუკეთეთ ერთმანეთს უკან პალოსი და იყავით ბედნიერები
ჯერ კარგი რაც მოხდა ჯანდაბას ხო ნახეთ ქართველმა ქართველს დაცხო გიყურებს მთელი არაბული სამყარო რა მნიშვნელობა აქვს შენ ევროპაში გახდები დასაცინი თუ არაბეთის სახელმწიფოში გახდები დასაცინი შენ სად გაიგიდებ ფეხში და სად დაამცირებ ამას არ აქვს არსებითი მნიშვნელობა ამას უყურებს ყველა და ნაცვლად იმისა გამოვიდნენ და ბოდიში მოიხადონ რა საზოგადოების წინაშე პარლამენტის წევრი ხარ მაგის დედავატირე გამოდის და ტკინი სამარგალო ჩიჩიმი სამარგალო შენი დედა შევეცი მართლა რა და ივანიშვილის დედა რომ მოვთყანა ესეთი მოღალატე პროჭები რო ყავთ შეღრილი და ვის უძახეს კიდე იცი დასასტავებული როჟები რო ყავთ საქართველოს და სამეგრელოს რო ერთ აზრში არ მოიხსენიებენ არიან ესეთები ბევრი ზარქუას კომანდაში სანამ ზარქუა პარლამენტში მანამდე კი ბატონო მაგარი პონტია და მე აღარ იქნება მაგარი პონტი და სინამდვილეში ეგენი ქართველები კი არ არიან მეტრაკეები არიან ამათი დედა შევეცი და ეს ზარქუა ჩახუტებული ემასთან მარგალიტის ძივებიან ბიჭთან იქ და გულაობენ იქ არაბეთის სახელმწიფოში ეს დედამოწყნულები ესენი კონსერვატორები ესენი თქვენ რომელი მეგრელიც გაგაправებთ და რომელი კახელიც გაგაправებთ და რომელი ქართველიც გაგაправებთ და ზოგადად რომელი ქართველიც გაგაправებთ აი ყველა იმის დედავატირე რა აი ესე რო ყავთ მთლიერი დაშლილი მარტივ მომრავლებად ვინ დგას ამ ყველაფრის სათავეში ბიჭო ივანიშვილმა შემოიტანა ჭირი საქართველოში ყველა სიბილწეს ეს ახალისებს რა ყველგან ყავს ესეთი ტახსირები ნანახი ვეკითხები ახლა რა ვიცი მე იმ ზარქუას მხარდამჭერებს და იქ ერთი ადგილის მიმცემები რო არიან რა სული ამ სიტყვის მნიშვნელობით როგორ მოხდა ეს პატიოსანი კონსერვატორი ლაზი კაცი მეტრაკე მეგობართან ერთად საგულაოდ რო იყო ეგერ წასული პაესტკებში ვიზმო ყველას გაუმარჯოს ღმერთმა ჩემი საქმე არ არის ასე უქნიათ სარი უთხრიათ უგანალში მაგრამ რაღა ამ ქართველი ხალხის ქონებით მირბიანი იქ რა ივანიშვილის პრობლემა კი არ აქვს ეხლა რაც ინფორმაცია მაქვს გააორმაგეს მუშაობა კაზრეთის ოქროს საბადოზე იღებენ ამ რაც დარჩა რავი რამდენია ყველაფერს თავის რესურსი აქვს ხო პრობლემა კი არა არ გაყიდის რუსეთში არ გაყიდის ევროპაში სიტყვაზე გაყიდის აგერ არაბეთში მუსულმან ქვეყნებს ოქროს მიმართ განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვთ რა წავლიან ესენი გააკეთებენ პოლიტიკურ სამეთაურო დაზვერვას და წაიყვანენ აგერ ამ ცვედან ტიპებს შეცდომილებს რა ვიცი ბევრი არიან ეგეთები იგულავებენ და დატკბებიან ცხოვრებით ხან ვარდისფერ ფალოს გადააჯდებიან და ხან იმას უყურებთ ხო რა სურათებიც იდება ამას ხო ყველა აკვირდებით ეს შემთხვევითი კი არა ამას ყველა ხედავს ქვეყანაში ყველა აბსოლუტურად ყველა ხედავს აგერ ნაცებმა განსაკუთრებით და გულახდილად თქვეს ვერ დაუკარგავ რა ქართველი ერის თვალშიო მარტო ჩვენ ვართ მეტრაკეები აი კოცებიც ხო ყოფილან მეტრაკეები და ამ ყველაფრის მე აი რეალურად შევხედოთ სიტუაციას რა რამხელა აგორებული თემაა რა რამხელა აგორებული თემაა გაეკიდებიან იმასთან ცირკის წინ ვიღაცა ფსიქოლოგიურად ავანტყოფს ასე ვიტყვი მე და დაუწყებენ იმის თქმა შენ უკანალში რა ხდება კი არა ხელისუფლებას მიყავს ხალხის ქონება და ხალხის ინტერესები ვიღაცის უკანალში ბიჭო და დელეგაციებში ჯდებიან ისეთი ტიპები რომლებიც საერთოდ მოდებაში არ არიან რა და უნდა დავჯდეთ და უნდა ვხოცოთ და უნდა ვსდიოთ ვიღაცას ეს განსხვავებული ორიენტაციისა ის განსხვავებული თვითონ არიან მაგნაირები ისინი შეიძლება განსხვავებული ორიენტაციის ტიპები არიან ესენი არიან მეტრაკეები ხელისუფლებაში ვინციან და გულახდილად ვამბობ აგერ ვიძახი ეთერში რა ყველაზე ბილწი ისა რა ქვია
მაგენი რასაც უძახიან იმ თემს თუ ჯიშს თუ ის მირჩევნია, ვიდრე ხელისუფლებაში დაბუდებული ესეთი მეტრაკე. ნამდვილად არ არის ჩემი საქმე, ვინ რას გააკეთებს მის ლოგინში, მაგრამ შენ რო ხელისუფლებაში ხარ, ამის დედა ვატირე. და პატარა ბავშვის ფულს ჭამ, პენსიონერის ფულს ჭამ, მომსახურის ფულს ჭამ, ვეტერანის ფულს ჭამ, სოციალურად დაუცველის ფულს ჭამ. შენ აღარ გქვია უკვე ეს განსხვავებული ორიენტაცია, ხარ მეტრაკე. ამას ვამბობ გულახდილად რა. მილიონჯერ უფრო საშიშია ესეთი ტიპი ხელისუფლებაში, რომელიც მზადა თავისი სიბილწე სხვას გადააბრალოს, ვიდრე პროპაგანდის მანქანით შექმნილი განსხვავებული თუნდაც ორიენტაციის ცოდვილი რაღაცა. ხო უყურებთ, ხო დაგვიდგა რეალობაში ეს ყველაფერი და ხო ხედავთ ამას, რომ ის ხალხი, ვინც ეგრეთ წოდებულ აქციებს აწყობდა ქუჩაში და სამღვდელოება გამოყავდა პარადით რა. თითქოს ერის და ღირსების და ქართველი კაცების ტრაკის გადასარჩენად. სინამდვილეში თვითონ ყოფილან მეტრაგეები აგილა. ამას ვამბობ მეც კი არაფერს არ ვამბობ. ყარს თუ არა ეს თევზი თავიდან. მე მინდა ვკითხო ზარქუას. ახლა გამოდი და რა ვიცი, აბა თუ პირდაპირ ეთერში წეიკუზები და ჩეიხდი და პროქტოლოგს მოიყვან და დასკვნას დაგვიდებს, მაგი რომ ნახმარი არ ახარ უგან არის თუ არა, ვინ დაგიჯერებს ახლა შენ ნახმარი რო არ ახარ უგან არის. მაგრამ არა უშავს კოცებში მაგი მან მოსულა. როგორც ნაცებში, პრობლემა არ არის. შეგარგოთ, რაც მიღებული გაქვთ უკნიდან. ჩვენ მაგ არ ვიყურებით. ჩვენ რაზე ვწდება გული იცი? ბიჭო, როგორ ხდება სახელმწიფო დელეგაციებში, სადაც მილიონები იხარჯება. ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული და ეკონომიკურად მზარდი ზონა არის ის, სადაც თქვენ გულაობდით და მოგივიდათ ეს ეგრეთ წოდებული კონფლიქტი. და ძალიან ძვირია იქ პროცესებზე წასვლა. როგორ მოხვდით იქ? ცოლებით, მეგობრებით, საყვარლებით, ახლობლებით და მეტრაკეებით, როგორც ჩანს. საერთოდ რა ჯიშის ხალხი ხართ, რა ფორმა გაქვთ? თუ ეთყობა ამგენს როგორ არის, იცი, თან სიამოვნებთ ქალი კაცთან, მერე ვიღაცა მამაკაცთან, რამდენი ფორმები აქვს ამ გარყვნილებაში ვერ გაიგებ რა. მთელი ტანი დაგვანახა ბიძინა ივანიშვილის სისტემა, ვინც ყავდა იქ ხელისუფლებაში მიყვანილი, ხიდაშელი იყო თუ გათახსირებული ხიდაშელი, რომელიც იმას არტოვებდა, რა ქვია, გენშტაბში, ვინც დაევასებოდა ტიპი იქ მის კაბინეტში არ ეხმარა, დამთავრებული აგერ იმისი, რა ქვია, ალასანიას ცოლი და რო იყო ფანჯიკიძე, იმან სასიზღრობები გააკეთა კაბინეტში კაცო. და მე ამას ყველაფერს უღებდა ბიძინა ივანიშვილი. მარტო სააკაშვილი კი არ ყოფილა, ივანიშვილი უარესი. და ესეთი ჯიშის, უჯიშოს, ჯიშის მაპატია, ამგეს ჯიშის სადა აქვს ამათი დედა ვატირი. ასეთი უჯიშო ქმნილებებით არის ხელისუფლება, ცოდვილი ხელისუფლება დაკომპრომატებული. და თუ ვინმე რამე სიტყვის მე ამოუღებს ზარქუას ეგერ ვიღაცა როაზის უკნიდან ის ჯენზი. და ეთქვის რომ ახლა შენ თუ არ იქნები დღეს კონსერვატორი, ხვალ მეგეთყნება დედისტრაკი. ესაა უბედურება. არაფერს არ ვამბობ იმაზე, რა ჩაცმულები, რა დახურულები და რა უზრუნველყოფილები არიან. მაგარი ლოჯისტიკაა ქართულ საზოგადოებას და ქართველებს. ვაი, შესაძოდაო ერო, ჩემო ერო. ვინ გაზის თავზე და ვინ გიშვება მართლა ამათი დეტავატირე ამათი რა. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით პატარა ბავშვმა თავი ჩამოიხრჩო იმაში და ზურაბიშვილი იმას წერდა Facebook პოსტზე, პრეზიდენტად ყოფილა ვიღაცა რა ქვეყანაში ამას რო არ მიხედოსო. ვითომ მისი საქმე არ ყოფილიყოს ეს ყველაფერი. რო ესეთი რაღაცაო ქვეყანაში არ უნდა ხდებოდესო. ბავშვმა თავი რატო ჩამოიხრჩო შიმშილისგან. და ამ დროს პრეზიდენტი იყო თვითონ. იმ ქვეყნის, სადაც ეს მოხდა. რო აქ დაწერილი მას ტრაგედია უგნირო და ჰაერიდან კი არ მოსულა. რამდენჯერ უნდა დატრიალდეს ესეთი უგმირო ტრაგედიები ჩვენ ქვეყანაში. ამათვის ტრაგედიებია, ჩვენთვის ტრაგედიებია. ეს არის რეალობა. და მწარე სურათი ჩვენი ყოველდღიური თანაცხოვრების.
ეგ წერენ ვიღაცა რომ გირჩზეო რა სიტყვა მე მაგ ხალხს არაფერს არ ვამბობ საერთოდ ეგენი ჩემს იმაში არ ხვდები ეგენი ისეთი დონის დაბალი ფიგურები არიან აი ეს არა ვქია პუტანკას რო გადაუხდი ფულს დაახლოებით ის ეყავს ბიძინა ივანიშვილს რა უნდა ვილაპარაკო ამაცე რა საკუთარი შემქმნელებიც კი გაყიდა იუდასავით ეგრეთ წოდებულმა გირჩმა რა ნაცების რაღაცა ანასხლეტმა ჩუქვედა ნაყოფმა რა გირჩი და გინდა შეთხზით და ახალი სახელი უწოდე რა საჭიროა ეს ციცრუების მოგონება და რაღაცა ილუზიაში წასვლა ჩვენ გვაქვს ესეთი ყოფა და ყოველდღიურობა რომ ყოველ დღე ხვდებით განსხვავებული თეატრის მსხვერპლნი რა კი ბატონო საქართველოში იმშილობენ და თავი ჩამოიხჭო ბავშვმა ზუსტად და არ იცით თქვენ ეს ამბავი ადრე წელიწადში 300 ბავშვი კვდებოდა შიმშილით გაეროს მონაცემებით და დღეს უკვე 800 ბავშვი არის სტატისტიკა ესე არის გაზრდილი კაცშიც ეს არა დარდებს სკოლებში ბავშვებს შიმშილისგან გონება მიდით და ქვეყანას რომელსაც შეუძლია თავისი რესურსია გამოყვებოს 12 მილიონი ადამიანი 3 მილიონი ნახევარი კაციც ვერ გამოუყვებია და კიტრი და პამიდორი თურქეთიდან შემოგვაქვს ბრინჯი რუსეთიდან და პური ყაზახეთიდან საერთოდ რას დავემგვანეთ ეგა უბედურება და გამოვა ვიღაცა ჩათლახი და იტყვის გავიფიცე გაღარ მუშაობ გავიფიცე სად გაიფიცე შედედა მოთხოვო შენ კი მთელი ცხოვრება გაფიცული არა ხარ იმ კულტურით და იმ თეატრით და იმ მორალით ერს და ხალხს ვერაფერს ვერ აძლევ როდის აძლევდი დასრულებული ხარ უკვე შენ როგორც კულტურა გახსენდა თურმე გაიფიცა ახლა უფრო მოუნდა უფრო მეტი შოვნა პროპაგანდონიზმში და გაიფიცა საქართველოს თუ ვინმე რამე შოულობს გაიფიცება კი არა კინას კუნეტენ ბიზია კინას კუნეტენ ვინ უნდა გაიფიცოს სად უნდა გაიფიცოს და რაზე უნდა გაიფიცოს თელიერი ჩავარდნილია ჭაში და ხომ მოგწამლეს რა ამ ბოზიშვილებმა მკოცებმა გადაგარჩინეთ სულხან საბასი გავარაკის არ იყოს რა ქვია ბოლოს რომ მივა და ჭაში ჩაჯდება თვითონ შენი დედაც მოუთხან დამალებით ან მე საიდანაც ამომიყვანა მივედი და იქ ჩამჯიქიო რა აი ზუსტად ამ მდგომარეობაშია დღეს თელიერი აღარა გიმბიძინა ივანიშვილის უკვე დასაძახებელი რომ ნაცებიდან გადაგარჩინოთ უარესი გახდა თვითონ და უარესი გახდა მისი სისტემა კაცო რა თუნდა ახლა ამას ლაბარაკია ნუ ლაპარაკობ გთხოვ ვაიმე შენი ჭირიმე რა გადართე ნანუკა შოუზე არ გინდა რომ გადართო ნანუკა შოუზე წადი ბიძია უყურე ეგერ ინგა გრიგოლია გამოდის შენ და გაინტერესებს რა მომჭრები ხარ რა დაგიპატიჟე მოგიწვიე გაიძულებს ვარკა რო გაყურებიო თუ რა და ეს წარი შემოკარგებო მრავალს ბოდიშით მე ვერც იმავსკენი რა ქვია მოგილოცეთ და რა ვიცი რა გულახდილად გეტყვით დასასვენებელი და მოსალოცი გვაქვს ერთმანეთთან კი არა ყოველდღე უნდა მუშაობდეთ რომ რაღაც ქვეყანაში შეიცვალოს კაცო ისე სერიოზულად მივდივართ უკუნისკენ ყოველდღიურად და დღითიდღეურად რა ყოველდღიურად იმაზე უნდა ვფიქრობდეთ რომ აი ამ სიტუაციიდან გამოუძვრეთ არც ერთ ელს ალბათ იმდენი დასვენების დღე არაა კალენდარში როგორც ქართველებს რა ვისწავლოთ რა საკუთარი შრომის და საკუთარი სამშობლოს პატივისცემა და საკუთარი თავის პატივისცემაც არ შეიძლება ასე არ გამოდგება ასე ზარქუა და გამოვაგე და იტყვის ჩემი სამარგალოს ვინაცოლე პირველ რიგში პამის დედა შევეცე გამოსაკრებია აი მეგრელებიდანაა თვითონ გამოსაყვანი რა მივმართავ იმ ღირსეულ მეგრელებს მას გამოათრიეთ ეს ნაბოზვარი ეს მეტრაკე ეს და დედის ტრაკი მოუთხანით ამ ნაბიჯვარს
არ ვიცი. გული მისკდება ამას რასაც მე ვხედავ რა. გულის ამრევები არიან ყველა მიმართულებით. მე ვერავის ვერ მოვიაზრებ, ჯიგარო. მე დღეს ისე აი ახლა მისვამ მკითხო ვის მოიაზრებ. თქვენც დაანებეთ ამის ფიქრს თავი რომ ვინ იქნება, როგორ იქნება. ჩვენ მე კიდე ერთხელ ვიმეორებ რა, უნდა ადგეს საზოგადოება, უნდა გაწმინდოს პოლიტიკური ველი, გააკეთოს სრული განეიტრალება აი ამ იდიოტებიდან, გახარიებიდან, ხაზარაძეებიდან, ნაცებიდან, იმიდან და შეიქმნეს თავისუფალი გარემო, მოვიდეს ჩვეულებრივ დროებითი მთავრობა, განისაზღვროს ჩვეულებრივი ქართველებიდან პროცესი, პოლიტიკური პროცესი და მე დროა ჩვენებს ყველაფერს რა. იმიტომ რომ თავი და თავი არ დაადგა ამ ყველაფერს. და შვება არა აქ ამ ყველაფერს. მართალი ხალო გვებლეტებება მეგრელების სახელით რომ მაგის დედა მოვთვალ როგორ ჯიგარი წეს. რა თქმა უნდა, კი უბრალოდ რა ხდება, იცი? ეგ ყველა ხელისუფლებას ჰქონდა ეგეთი რაღაცა, ხა იციან რომ ხო ჩვენში ქართველებში ყველაზე მეტი კუთხობრივად არიან მეგრელები რა, ღმერთმა დალოცოთ და გაამრავლოს ეს კუთხე და მართლა სული ჯიშით ყველაზე წმინდა ქართველები არიან ვიტყოდი რა. გამორჩეული პროჭების გარდა, რომელიც ყველა კუთხეში და ერთშია. კუთხეში და ერთში კი არა შეიძლება ოჯახში აღმოჩნდეს ერთი არასწორი რა. და მოძებნიან ასეთ პროჭებს სააკაშვილის დროს ახალაიები, მახალაიები, ეს ნაბოზროები მოძებნეს. ამა შეიცვალა ეს და მიზორიები მოძებნა ამ ბოზიშვილმა ივანიშვილმა და ეხლა ზარქუები, მარქუები, ტრაკუები და სინამდვილეში ვინ არიან, იცი? მეტრაკეები არიან გაწვეულებრივი. ხო ნახეთ, ხო დარწმუნდით ვინ არიან იგი? აგერ წეს სამეგრელოს დედა აქ მოთხრობილო მეგრელებს არ უყვარს პროჭები, ვის უყვარს? ჯიგარ რომელ კუთხეში უყვართ? საქართველოს რომელ კუთხეში უყვართ მოღალატეები? ზარქუაო მართლა ქათამიაო რავი წადი და ეგერ შევუმოწმეთ დირკამდე და მოთხნოს. თუ ვინმე მეტრაკე იყო, ყველასთან ხელი გადახვეულია და ეგერ პაესტკებში დადიან ერთმანეთთან და შეეკითხეთ ბიძინა ივანიშვილს ვიდეოც ექნება მაგის ფანჯიკიძის ვიდეო ხო ქონდა კაბინეტში რო უკეთებდა მის დაცვის სამსახურის უფროს სამეფო მინეთს ბოდიში რა ყველასთან ეს უნდა ითქვას თელმე ერს ხონახეს ის ფალოს რო კიდებდა იმითი სალფეთკით ხელს რო არ დასვროდა ხელი ესეთ იქნება ზარკუაც ერხონახა ბიჭი მარგალიტების კოლიეთი ცისფერთვალება ლინზიანი ბიჭუნა თქვენი დედა ვატირე თქვენი კონსერვატორები კოცი კონსერვატორები სად მოიხიკეთ მამის დედა ვატირე ესეთები მაინც რა როგორ შემოგვეპარეთ ესეთები რა აუ კალაძეზე ლაბარ კალაძე ბოდიში კითხავს მაგრამ სულ ფეხებზე მკიდია ეგ ტიპი რა ახლა რატო ხდება აგიხსნით კიდევ ერთხელ ვიტყვი ეს არის ჩვეულებრივი ტრაკის თამაშები აი ვიღაცას რო ელაპარაკება აი კატუზო მატუზო აგერ ჩემი უფროსი შვილი აგერ ჩემი უმცროსი შვილი ეს რას ემსახურება ყველაფერი იცი ანუ შეიძლება მე დამასანქცირონ მაგრამ მე ისეთი ევროპული წარსული მაქვს ეს ნარატივები უაზრო რა და ჩემი ოჯახის წევრები იმენა ევროპელები არიან და ჩვენ სულ იტალიურად მეტყველებთ და აი ჩვენ იმ ცივილიზაციის ნაწილი აი ესეთი ყლეობები ნარატივები რა როცა ერთი კორპუსი თვითონ ერთ კოდს ეკუთვნის ისი აქვს დაშენებული და ნაყიდი უძრავი ქონება ჩამპლები კორუფციაში აი ამის თქვა მინდა რა ეგ არის ამიტომ გაიპარა ესენი იმაში რა ქვია აბუდაბში და ზოგჯერ იქ რა ალტერნატივა აქვს აღებული არაბული სამყაროსი რა არაბულ სამყაროში სადაც მართლა მილიონი კეთდება მაგათი 3-4 იქ არა იმ აბუდაბში ჩადიან და იცოცხლე რა გულაობენ მაგრამ იქ გარკვეული წესრიგია რა იქაური მე პირადად ვემიჯნები ორივე მხარეს უნდა
უნდა გაემიჯნო, თუ წესიერი კაცი ხარ, უნდა გაემიჯნო რა. ტელევიზიებმა მაუწყებლობა შეწყვეტეს ეხლა ვერ წერენ არ უყურებ ქართულ ტელევიზიებს. ამდენი ხანის გაჩერებულია, სადაა ქართული ტელევიზია? ეგენი არიან პოლიტიკური ტრიბუნები, ზოგი ნაცები, ზოგი კოცების, ყველაფერი რო გაჩერდეს იმედის ტელევიზია არ გაჩერდება, იქიდან ჭეშმარიტების პირიდან გადმოდის იქ სიმართლე. დამიჯერეთ, მაგი რო არ იყოს ქვეყანა დაინგრევა რა. სოციალური ქსელებიო გვაქვს თუ გაჩერდებაო ეს ეგრეთ წოდებული ტელევიზიები. კი ბატონო, მე მაგაზე მილაპარაკია ხშირად, რომ დღეს დღევანდელ სიტუაციაში აი არც უნდა უყურო კაცმა ამ ტელევიზიებს. ჯერ ერთი რა ხდება, იმ ტელევიზიებს რო გაუშვებენ, მე ჭრიან ამ ეგრეთ წოდებულ მასალას და ინტერნეტში დებენ, რომ ხალხმა უყუროს. თუ ისე არ აყავთ მაყურებელი. ვინ არის, ვისაც შეიძლება ენდოთ პოლიტიკაში. მე ვერავიზე ვერ მოგცემთ რეკომენდაციას, ჩემო კარგებო. ეგენი არიან ბინძური გასრული ძალა, შეიძლება 1-2 პარტია არის ისეთი, მაგრამ რაღაც თუ ხალხი დარეგისტრირებული რა. ვინც ჩანს, გეტყვით ვინც ჩანს, ვისაც ფული აქვს რა. კოცები, თავისთავად ნაცები, ეს ხაზარაძელები, მევახშეები, ეს კოცები და ნაცები კი იცით ვინ არიან რა. გახარიას გამოყოფ, იმიტომ რომ სერიოზული დურის მამა ძაღლია. მილიონები წამოიღო დაქცეული ქვეყნიდან და აგერ საფრანგეთში სასახლე უყიდა მიშვილს და ასწავლის. აი ესეთი სახე კორუმპირებული და ირმაინაშვილი და თარხანა მოურავი თავი ღმერთად გაასაღა ერთმა და მეორემ კიდე კალღმერთად. სათავეში ვიღაცა ხო უნდა იყოს, ბიჭო, ხალხს აწუხებს ეს გეთანხმებით, მე ჩემო კარგო, სათავეში უნდა იყოს ვიღაცა. მურამ შარაძე ხო სუფთა კაცი იყო, სუფთა რო იყო მიტომ მოკლეს. სუფთა რო არ ყოფილიყო, აბა დღესაც ცოცხალი იქნებოდა ან კოცების, ან ნაცების წევრი. შენ სუფთა კაცი მითხარი, ჩემო ძმაო, ცოცხალი თუ არა, გასრული და ღორი ყველა თანამდებობაზეა და ყველა კარგადაა რა. ხო, აწუხებს ის დაუბრუნდები იმ საკითხს რა. აწუხებს, იმიტომ რომ ვიღაცამ უნდა მართოს ქვეყანა. უნდა მოხდეს სახალხო მმართველობის ხელში აღება. საფრანგეთში 21 რევოლუცია მოხდა. უნდა დავიდეს ჩვენი შეგნება, არ მოგწონს ხელისუფლება, მოახდინოთ რევოლუცია. პრობლემა არ არის რა. ამაზე უარესი არ იქნება. არ მოგვეწონება ის, კიდე მოახდინოთ რევოლუცია. დამიჯერეთ რა. ღვინოს ერთხელ გადაიღებ, მეორედ გადაიღებ, მესამედ გადაიღებ, რაც უფრო გადაიღებ, მით უფრო იწმინდება. ჩვეულებრივი მოვლენა არ უნდა შეგვეშინდეს ჩვენ ცვლილებების. ეგენი გვაშინებენ, რომ შეუცვლელები არ არიან, ღმერთკაცები არიან. ვიღაცა წაეს რატო არ ახარო პოლიტიკაში. ღმერთმა დამიფაროს, ძმაო, პოლიტიკაში ვიყო. რა მინდა პოლიტიკაში, არ არის იქ ჩემი ადგილი. არ არის მეთქი ჩემი ადგილი. რატო არ არის? სამოქალაქო საზოგადოებაში მინდა ყოფნა რა, ჩემერთან მინდა, ჩემ ხალხთან მინდა ყოფნა. მოიძებნება პატიოსანი ხალხი, ვინ უნდა მართოს ქვეყანაო, ჩვეულებრივმა რიგითმა ქართველებმა ბიჭო რამდენჯერა მაგ ნათქვამი, ნუ გგონიათ ეს რაღაცა ქვეყნის მართვა, ის უნდა რა ქვია უნივერსიტეტების დამთავრება რა. არის ჩვენს ქვეყანაში ადამიანები, რომლებსაც აქვს სათანადო გამოცდილება ეკონომიკის მიმართულებით, სოფლის მეურნეობის მიმართულებით, მეცნიერების მიმართულებით. თქვენ მითხარით, ეხლა მე აშენებული რომელი უწყება? არავინ, იმიტომ რომ სულ არაკომპეტენტური ტიპები ზიან იგზებით. სწორი მენეჯმენტის პირობებში შეიძლება სახელმწიფოს ამუშავება. განსაზღვრა ეროვნული ინტერესების, ეს უნდა გააკეთოს ხალხმა. თუნდაც აი საფრანგეთი როგორ მოვიდა დღევანდელ წყობამდე, აქ რევოლუციები ხდებოდა, 21 რევოლუცია მოხდა ამ ქვეყანაში. დამიჯერეთ, მე არ არის საქართველოს ის ქვეყანა, რომელიც საფრანგეთზე უკეთესი არის ეკონომიკური, თუნდაც მორალური მდგომარეობით. არ არის მეთქი გეუბნებით. წაქცეული ვართ, ყველა ჩვენ გვივლის თავზე. ავიღოთ ვიღაცისგან მაგალითი რაღაცა გავაკეთოთ, რაღაცა ვქნათ, რაღაცა განვითარდეთ, უდგავართ ერთ ადგილზე. არ გვინდა სულ ამის ძახება მიშა, იქეთ გრიშა, იქეთ ბიძინა. უნდა გავაკეთოთ ჩვენი გასაკეთებელი ჩვენ თვითონ უბრალო ადამიანებმა. ქართველი ხალხი, აი გეტყვით აგერა, 100,000 კაცი რო გამოვიდეს იმ მოედანზე.
რომელიც არც ნაცია და არც ქოცია. მე ხო ვიცი, რომ ქართველი ერის უმრავლესობა არც ნაცია და არც ქოცია. და თუ სადმე დგას, იმიტომ დგას, რომ იძულებულია, რომ იქ იდგეს, ან სიცრუით დგას, ან პროპაგანდით დგას, ან იმით დგას. რომ დაუშვას უფალმა ეს ყველაფერი და 100,000 კაცი მოვიდეს იქ და დაამთავროს ნაცის და ქოცის დამთავრდება ესეთი რაღაცა. რომ დროებითმა მთავრობამ აკრძალოს ნაცების და ქოცების პოლიტიკაში მოსვლა. გააკეთოს დეკლარაცია და მართოს სიტუაცია ეროვნული ინტერესებით რა. ავიღოთ ნეიტრალიტეტი. არ დამიწყოს ახლა არავინ თამაში ამან ამას გიზამს, იმან იმას გიზამს, ყველასთან ლაპარაკი და ყველასთან დალაგება ჯობია სიტყვით. არა ვარ ჩვენ ის ქვეყანა, ჩვენი ძალით ვინმეს მოვეგიოთ. ჩვენ რეგიონში ვართ ყველაზე სუსტი სახელმწიფო, ყველაზე სუსტი სამხედრო პოტენციალის ქვეყანა. სომხეთი რო სომხეთი არის, რომ მოუნდეს ერთ დღეში მოვაგერ თბილისამდე. არა გვყავს ჩვენ ისეთი შეერაღება, რომლითაც ჩვენ მეზობელ ქვეყნებს გაუწევთ წინააღმდეგობას. მე რუსეთის მიმართულებაზე არ ამაკლებ. ეს იცის ყველამ. შეიძლება ჯერ კიდე შეიძლება, სანამ გლობალური პოლიტიკა არ დაიძაბება და მე ვფიქრობ, რომ შემდეგი სამიზნე არის რეგიონში თურქეთი, აუცილებლად იმ მიმართულებით წავა დაპირისპირება და მაშინ თუ აირია მონასტერი მერე ცუდად იქნება საკ. ჩვენ ქვეყანას არავინ არ შეიკითხება ჩვენი ტერიტორია როგორ გამოიყენო. და როდესაც ესეთი ტრაკუნა ბიჭები გიზის რა ხელისუფლებაში, ზარკუები, მარკუები ეგ არის უბედურება, აი ჩავინგრევით საბოლოოდ. იქ თუ ვიღაცა ტიპი არ იქნა ისეთი, რომელიც მომზადებულია სახელმწიფოებრივად და სახელმწიფოს არ ამუშავებს, ძალიან ცუდი რაღაცა დაგვემართება. აი მაგას ვამბობ, მე კარგად მეყოლე, კი ბატონო, მე კარგად გვეყოლე. ჩვენ არ უნდა გავხდეთ რაღაცა დიდი ქვეყნების სათამაშო მოედანზე ბურთი, რომელსაც სადაც უნდა იკურთხამენ. ამას ვამბობ, მე რავი, ჩვენ სხვა რაღაცით ვართ ამასობაში დაკავებული რა. ჩვენ ვართ ფსევდო კონსერვატორობით დაკავებული. ფსევდო რაღაცა იდეოლოგიებით შეპყრობილი ტიპები, სამშობლოს გულიზა, ამის გულიზა, იმის გულიზა, მე თუ დამასანქცირებენ მე რა. იმაზე მეტი სანქცია რა გინდა შენ ახალხმა გამოგიტანა კაცო განაჩენია. საფრანგეთმა ახლა მოაწყოს რევოლუცია. საფრანგეთმა იცი რას გეტყვი? პირდაპირ გეტყვი, მოდი საფრანგეთის თავი გაანებე რა. ჩვენ თავს მივხედოთ. 65 მილიონზე მეტი არიან ფრანგიერი და ისე კარგად იციან როგორ იცხოვრონ და რა გააკეთონ რომ მეტი არ შეიძლება. საფრანგეთში გამოწვევა მოსახლეობის დღის წესრიგის არ არის ყოველდღიური ლუკმისთვის ბრძოლა და ქართველი ერისთვის ესეთი გამოწვევა არსებობს. ამათ შეიძლება განსხვავებები გქონდეთ და მოთხოვნები ვთქვათ სამჯერ რატო ვერ მიდიან წელიწადში დასასვენებლად. შენ ქართველი შენ ტერიტორიაზე ზღვაზე ვერ წასულხარ. აბუდაბში კი არა გუშტიბიდან წყალდუბოში ვერ ჩახვალ ბიჭო. პენსიას აძლევენ პენსიონერს 350 ლარს და თვითონ 7885 ლარით იმატებს ის გორილა ხელფას პაპუაშვილი. ამაში ახლა სხვაობას ვერ უყურე. ხო შეიძლება იყოს რაღაცა სოციალურად ოდნავ განსხვავებული ფორმა. რამხელა ქვესკნელი არის 3350 კი არა 350 ლარსსა და 7880 თუ 65 ლარს შორის. რამხელა უფსკულია, რამხელა სიღრმეა ეს. აი ესეთი დიფერენცირებულია, ესეთი დაყოფილია, ესეთი დისტანცირებულია ჩვენთან სამართალიც, სოციალური სამართალიც, კულტურაც და საერთოდ საზოგადოებაც ერთმანეთისგან. აბუდაბში წახვალ ყავის დასალევად კი არა და შეიძლება პენსიონერი ბანკნომატამდე ვერ მივიდეს ფულის ასაღებად. არაფერს არ ვამბობ, იქ 1000 სიზღრეები აქვს, ამის ესხი, იმის ესხი, ასე პროდუქტები რაღაც და ასე შემდეგ. არ ფიქრობს ზარკუ არაზე იყიდოს, როგორ იყიდოს, რამდენად იყიდოს. ხვალინდელი დღე რა იქნება? მის მაიკა აწვია მარტო 450 ევროს. ის მაიკა რაც აწვია.
450 ევროთ რო გადაიყვანო ლარებში, ზოგი ქართული ოჯახი წლიდან-წლამდე ცხოვრობს, ვიზია. ამის თქმა მინდა მე. რამდენჯერაც გამოჩნდებიან ესენი და დაიწყებენ ესეთ პროჯგამправებლობას, იმდენჯერ გამოჩნდები აქედან და იმდენჯერ გიტირებთ დედას. და მე ვამბობ, მე არ ვმალავ ამას რა. აი ესეთი ყალბი ოცნებით ცხოვრებას, რომელსაც და ნარატივით, რომელსაც თქვენ აი თავაზობთ ქართულ საზოგადოებას, მე მირჩევნია პერსპექტიული თუ უპერსპექტივო იმედით ვიცხოვრო. გაიხარეთ. აუცილებლად დავბრუნდები. აი ვიღაცა წერს რომელი მთავრობის წევრიცო 3000 ლარზე მეც იღებს ու დახვრიტეთ. ვინ უნდა დახვრიტო? კარგი რა თუ ძმა ხარ, ვინ უნდა დახვრიტო? გუშინ მურუსიძე იყო გამოსული, გამაზღარი, ნაბოძვარი, კაცი რომელიც სისტემას ემსახურა სააკაშვილის დროსაც და დღესაც აგერ ბიძინა ივანიშვილის დროსაც ქურუმია რა, ჩვეულებრივი პარაუნია რა. და ამბობს რა, გამაზღარი რა, სახეზე რო აწერია კაცი რომელიც გავძეხი. თქვენ იცით ხო ეს კაცი რომელსაც უყვარდა ლიტერატურა, იქ რო არის რა, ეს ერთ სიტყვაში რო გამოხატო ეგ ნაძირალა ვინ არის. მე მირჩევნია ერთი ხოხობი ალაზანზე რო შეიფრთხიალებს ნასვამი გრადუსში რო არის, ღვინის 12 გრადუსიანი ღვინის ბარხატნი კაიფში რო არის ეს დედა მოთმული ეს. და გაჯვავთ ასე თავზე შევა გამოგიტანთ განაჩენს და მე პატრიოტობას შეგედავებათ რა. და ამ დროს იქ ბავშვები შიმშილით იხოცებიან. რა გვეშველება გამოსავალი მე ვილაპარაკე გამოსავალზე. ტოტალური სოციალური რევოლუცია არის საჭირო. და აი ამათი გადაყრა, აი ამათი ნაცების, კოცების, გახარიების, ანასხლეტების, გირჩების და მევახშე ხაზარაძეების ერთად ნახუი მე თუ ვინმეს უნდა მოვიდეს იქ და დაამყაროს პოლიტიკური წესრიგი კაცო. ჩვეულებრივი მომენტია ეგ ასე ხდება ყველა წესიერ ქვეყანაში, სადაც ხელისუფლებას ხელში იღებს საზოგადოება და ხალხი. ნერა ფორმირდება ყველაფერი, ჯობს გვიან ვიდრე არასდროს. მაშინ გეტყვით ასე, აბა რა ვიცი რა ენას გელაპარაკოთ მეტი. ბევრს არ უნდა მის გაგება. ეხა დაწყებულია ეს თამაშები, მაგრამ პატარა ხანში ეგენი მიჯდებიან ფული აღებულია, ბოლომდეა ეს ფული აღებული რა. ეგრეთ წოდებული პარტიებიდან ბოლომდე აღებულია ქართული ოცნების გადახდილი თანხა. თუ შენ ეს ხელისუფლება არ მოგწონს და ბოიკოტში ხარ და არ ცნობ ლეგიტიმურ ფულს რატო იღებ? პოლის გულისთვის პარტიაში კი არ შევლიან და პარლამენტში კი არ შევლიან და საკუთარ გამძლელს ეხმარენ ეს დედააქტირებულები რა. ყველაფერი კარგადაა, უბრალოდ ყველაფერი სხვადასხვა რელსებზე გადაჯდება. თუ არა, ისევე თქვენ იქნებით გაჭირვებული, ისევე თქვენ პრობლემებში იქნებით, ისევე ახალ სახარებებს წაგიკითხავენ მგლის თავზე. ისევე ზარქვა იქნება კონსერვატორი, ისევე მეტრაკეები დააქცევენ საქართველოს და ამ დროს თვითონ ეს გამაძღრები და ფუფუნებაში გარყვნილები ჩაიდენენ ყველაზე დიდ ცოდვას სამშობლოსა და პატრიოტიზმის სახელით. აი ეს გაგრძელდება მანამდე, სანამდე არ მოხდება ქვეყანაში ტოტალური რევოლუცია. მე მივესალმები, ახლა ვამბობ რა, იცი რა სერიოზულად მივესალმები თუ ნაცი და კოცი ერთმანეთს შეჭამს რა. ნაცი და კოცი რო ჩხუბობს და ერთმანეთს კლავს, მაშინ უნდა ზეიმობდეს ერი. დღესასწაული უნდა გქონდეს მაშინ. მე ამას მაგალითად ერთადერთი რაღაცის გულისთვის ვემიჯნები და აი იმ არაბეთში და იმ ევროპაში და თუნდაც იმ რუსეთში ქართველს ხელი არ უნდა დაარტყას. და პრინციპში ეგენი არც ერთი არ არიან ქართველები, ქართულ სახეს და გვარებს იყენებენ თუ არა, ეგენი ბიჭო, ეგენი არა გვარგადაკეთებული ნაბოზრები ეგენი. თუ არა აგერ ჩამოვიდნენ საქართველოში და წავიდნენ იმ საჩხერეში, იმ ჭორვილაში, აგერ გუშტიფში წავიდნენ, ერნიხიეს ტყეში წავიდნენ, პურკლოპიეს ტყეში წავიდნენ და კლან ერთმანეთი უთხრან და ერთმანეთს და ნაკლები კამერა და ნაკლები რადიო და ნაკლები დიფუზია კონდეს ამ ამას ყველაფერს. მე მივცე მაგერა მემკვიდრეობაში მაქვს რამოდენიმე ჰექტარი მიწა და გავუშვებ იქ და რაც შეიძლება სიღრმისეულად მოსპონ ერთმანეთი. მაგრამ ამათ ეგ არ უნდათ.
ამათ რა უნდათ, იცი? ერთ ხელში რომ კამერა ეკავოთ ასე ზევიდან და მეორე ხელით პროვოკაციას აკეთებენ. თან უნდა გაშუქდეს. თუ არა, კამერა თუ არ იქნა, თუ არ იქნა ეგ დიფუზიის საშუალებები ეგრეთ წებუდებული ტელევიზია ან იმის განცდა თუ არ იქნა, რომ მათი პროვოკაცია ხალხმა ნახოს, ისინი არასოდეს ერთმანეთთან არ იჭუბებინ. არასოდეს ერთმანეთში პრობლემა არ ექნებათ. მაგრამ როგორც კი მიეცემათ იმის საშუალება პატარა კონცერტი დადგან, აი ეს მართლა თოჯინების თეატრის უნიჭო მარიონეტები რა. ვადაგასული მარიონეტები და ამათი უნიჭო მეთოჯინი. იკადრებს ყველაფერს. всё. მადლობთ ყურადღებისთვის. ჩემი თხოვნა იქნება კიდე ვინც უყურებს ამ ვიდეო ბლოგს, აუცილებლად მოიწონოს და გააზიაროს, იმიტომ რომ ეგენი ბლოკავენ. ამათ არ უნდათ რომ ამას ვლაპარაკობ. გულზე ხვდებათ ნამეტანი. მაგრამ ახლა მაგათ გულისთვის ბოდიში, მაგრამ სიმართლის ლაპარაკს ვერ დავანებებ თავს. როგორც მაგენი მეტრაკეობას, ქვეყნის ღალას და მამაძაღლობას ვერ დაანებებენ თავს, ისე მე სიმართლის ლაპარაკს ვერ დავანებებ თავს რა.